Sanikidze Saragosashi 13 ომბრიანი მაისური თამაშებს ესპანეთის საკალათბურთო ჩემპიონატის ახალი სეზონი კი 12 ოქტომბერს დაიწყება. Europa Championship, Sakartvelos judoist ახალგაზრდულ ნაკრებს დღეს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა ministres მოადგილე შეხვდა გამარჯვებული გუნდი საქართველოსში დღეს გამთენიისას დაბრუნდა. Შეგახსენებთ რომ ქართველმა სპორტსმენებმა 41 მონაწილე ქვეყანას შორის პირველი ადგილი დაიკავეს. საუკეთესო ტიტულის მფლობელები გახდნენ გურამ თუშიშვილი და ბექა გვინიაშვილი. ფინალურ ორთაბრძოლაში დამარცხდნენ და ვერცხლი მიიღეს ლევან გუგავამ და ლევან მატიაშვილმა. გიორგი ზაქარიაძე კი ბრინჯაოს პრიზიორი გახდა. Შეგახსენებთ რომ ახალგაზრდებს შორის ევროპის ჩემპიონატი ზიუდოში ბოსნია ჰერცეგოვინაში ჩატარდა. Ნამდვილად სასიხარულოა, რომ ასე კი ძიუდო წლების განმავლობაში სტაბილურად ფედერაცია და შესაბამისად სპორტსმენები, ჩვენი სამყარო ასე თქვია ძიუდო, სტაბილურ შედეგებს აჩვენებს. განსაკუთრებით ამ ასაკში არის სასიხარულო ის, რომ მათ ჭაბუკებშიც ჰქონდათ შედეგები და გადავიდნენ რა უფრო ზემოთ ასაკობრივ კატეგორიაში, აქაც გააგრძელეს აი წარმატებული სვლა. საკმაოდ კარგი სპორტსმენები იღებდნენ მონაწილეობას და მეც კარგად ვიყავ მომზადებული ყველანაირად და ფინალში გადასასვლელი მომიწია, ცოტა გამოსული სპორტსმენთან შეხვედრა, მაგრამ მისწალობით ისი წარმატებით გადავლახე და გავხდი ჩემპიონი. საერთო ჯამში გუნდმა კარგად იასპარეზა და ბიჭებმა ბოლომდე დაიხარჯნენ და იბრძოლეს და მაქსიმუმი გავაკეთეთ, მე ვფიქრობ. თუმცა კიდევ მე როგორც მაქსიმალისტი ვფიქრობ, რომ შანსები კიდევ ჰქონდა რა უკეთესი ხარჯის მადლებიაო. Sastumura Radisson și Sakartvelos Kalburtis Federatsiis Psachita Kavshiris Khelmtsvanelta Tsina Sasezono Seminari Tardeba Seminari